მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენთან ერთად იცის მაყურებელმა რუბრიკა ცოცხალი ბიბლიოთეკა საინტერესო თემით, ასე რომ ჩვენ გელოდებით და ვფიქრობ რომ გასასვლელი მოგისმეთ და შიგადაშიგ გავუშვებოთ მოყვებით. ხმას არ ვიღებ გვერდებზე. არც ესეა საქმე. მესამეები ობიექტივის მაყურებელს მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმრები, ქალბატონი მაია ბენია, რომელიც არის უჩგვიანესი პროფესორი, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორია და ამასთანავე ეკონომიკურ მეცნიერებათა დოქტორი. დღეს ქალბატონი მაია არის წარმოდგენილი როგორც ერთ-ერთი ცოცხალი წიგნი და ჩვენი თემა იქნება ინოვაციური ეკონომიკა საქართველოს გადასარჩენად. ანუ ზოგადად შევეხებით საქართველოს და ევროპული გამოწვევები და შესაძლებლობები. ჩვენი მეორე სტუმარი გახლავთ ქალბატონი მაია ჭიღრაძე, მედია ჭიღრაძე, ბოდისიხდი, რომელიც არის მესამე კურსის ბიზნესის ადმინისტრირების სტუდენტი. მედია მოგესალმები და მაყურებელს გავაცნობ კიდევ ერთხელ აღვნიშნავ ცოცხალი ბიბლიოთეკის შესახებ რომელიც ჩავატარეთ წმინდა გრიგოლ ფერაძის უნივერსიტეტში. ეს გადაცემა ჩვენ გქონდა უკვე და მაყურებელმა იცის და სწორედ აი ამ პროექტში იღებდა მედია მონაწილეობას. მოდი მედია დავიწყო პირდაპირ კითხვით თქვენთან გასმოვალ. როგორ ფიქრობთ, რა არის ინოვაციური ცოცხალ ბიბლიოთეკაში? აი თქვენი შეხედულება როგორც მესამე კურსის სტუდენტი, როგორ წარმოგიდგენიათ და რა იყო თქვენთვის ეს სიახლე? ცოცხალი ბიბლიოთეკის შესახებ პირველად გავიგე მეც უნივერსიტეტიდან, ძალიან გაკურებული ვიყავი. ჩემი მოლოდინი ძირითადად იყო ის, რომ რომელიღაც ცნობილ წიგნთან დაკავშირებით ვისაუბრებდით, თუნდაც ნოდარ-დუმბაძის ნაწარმოები, ანუ მსხვილი მწერლების არ ქონდა მაგას მნიშვნელობა რასაკვირველია და როდესაც გავიგე რომ აქ იყო ისეთი საკითხები რაც დღეს დგას ქვეყნის წინაშე, თუნდაც მახსოვს ძალიან კარგად სუროგაციამ დამაინტერესა და ამ თემის გარშემო საუბრობდით. ნამდვილად ინოვაციური იყო, არ მოველოდი ეგეთ პროექტს, იყო პოლემიკა, იყო განსხვავებული აზრები, იყო შეჭიდება უკვე მაგალითებით და ყველაფერი რასაკვირველია ზომიერად. პოლემიკაც ძალიან კარგად წარიმართა და ყველაზე მთავარი რაც მომეწონა რომ კონკრეტულ კითხვებზე კონკრეტულ პასუხებს ვიღებდით. თან რასაკვირველია დასაბუთებით. დიდი მადლობა მედია და როგორ ფიქრობ, რამდენად ხშირად უნდა ტარდებოდეს მსგავსი პროექტი? თქვენ ერთ-ერთი აქტიური სტუდენტი ხართ უნივერსიტეტის და როგორი იყო ზოგადად სტუდენტების შთაბეჭდილება ამ მიმართულებით და კიდე ძალიან მოკლედ რო გითხრათ, როდესაც ამ პროექტში მიიღეთ მონაწილეობა, რა განსხვავება ნახეთ ცოცხალ ბიბლიოთეკის ამ ერთჯერად შეხვედრასა და ზოგადად წიგნის კითხვის პროცესს შორის რა განსხვავებას ხედავთ? გასაგებია თამარ, ესე იგით, როდესაც ჩატარდა ეს ცოცხალი ბიბლიოთეკა, ყველანი აღფრთოვანებულები დავრჩით, არ მოველოდით ნამდვილად ესეთ მასშტაბურ პროექტს, განსხვავებული აზრები გქონდა ყველას თემაზე, განსხვავებულად საუბრობდით. მაგრამ რაც შეეხება კიდე რამდენად ხშირად უნდა ჩატარდეს, მე თუ მკითხავთ აბსოლუტურად ყველა უნივერსიტეტში უნდა ტარდებოდეს ეგ, იმიტომ რომ ეგ არის ლოგიკურ აზროვნებაზე დაფუძნებული. მოკავს მაგალითები, იცავ შენ აზრს მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება სხვა საწინააღმდეგოდ ფიქრობდეს. არ აქვს მაგას მნიშვნელობა, საიდან მოიყვან მაგალითს, პოლიტიკიდან იქნება დღევანდელი რეალობიდან თუ წარსულიდან და ეს არა მარტო უნივერსიტეტებში, არამედ სკოლებშიც უნდა ჩატარდეს, იმიტომ რომ ბავშვების მიერ დაინტერესება ძალიან საჭიროა. ბავშვები მე თუ მკითხავთ, ანუ სკოლიდან უნდა იწყებდნენ აი ამ ყველაფრის გააზრებას, ლოგიკას და მათთვისაც ძალიან კარგი იქნება და რაც შეეხება კიდე ანუ რითი განსხვავდება კითხვისგან, ნებისმიერი თემა რაც ავიღოთ, მაგალითად პოლიტიკის გარშემო, თუნდაც ეკონომიკის, არ აქვს მაგას მნიშვნელობა, რაღაც კითხვა როდესაც გაინტერესებს და შენ ეძებ ინტერნეტში, ვერ ღებულობ კონკრეტულ პასუხს, სანამ 1-4 გვერდს არ წაიკითხავ სხვადასხვა საიტებზე. მაგრამ შეიძლება დამაკმაყოფილებელი პასუხი ვერც მიიღო და ამის გამო რადგან გიზის წინ ადამიანი, რომელიც არის კომპეტენტური ამ საკითხში, შენ უსმევ კითხვას და ზუსტ პასუხს გიღებულობ ამა თუ იმ კითხვაზე. ხო, ანუ ძალიან მარტივად. თამარ, მე მექნება შენთან შეკითხვა თქვენის ნებართვით. თავდაპირველად, როდესაც მაყურებელთან დავიწყეთ საუბარი და მათ უნდა გაიგოთ რეალურად რა არის ცოცხალი ბიბლიოთეკის არსი ამ რუბრიკის, იქ ისაუბრეთ თუ აი სხვათა შორის თქვენმა სტუმარმაც ახსენა, რაც უფრო ხშირად იქნება ეს პროექტი მისასალმებელი და
მისაღებია. თუ გაქვთ თქვენ გაწერილი, რომ თვის განმავლობაში, ან ერთი თვის განმავლობაში, ან ყოველ კვირა იქნება შეხვედრა რომელიმე აქტუალურ საინტერესო წიგნთან და რა თქმა უნდა სტუდენტების მონაწილეობით, რამდენად ხშირად ხდება, ანუ ეს შეკრება ის რომელიც თქვა ჩვენ გვაინტერესებს. დიდი მადლობა შორენა. და ბოლოს შეხვედრა რომელი იყო, რადგან ჩვენ გავუშვით სიუჟეტებს, რა თქმა უნდა თქვენ მომზადებული, მაყურებელიც დაინტერესებული, მაგრამ აი ახალი რა გაქვთ? ამ დროისთვის ახალი რაც გვაქვს, ანუ როგორც თავიდანვე აღვნიშნეთ, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, იმიტომ რომ ეს არ არის პატარა პროექტი, სადაც ერთ პროექტში გვიწევს 5-დან 10 წიგნის მოწვევა და ეს არის საკმაოდ დიდი პროექტი, სადაც მკითხველთა რაოდენობა მინიმუმ 50 მკითხველია და ამის ორგანიზება არ არის მარტივი და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ჩვენ თვეში ერთხელ რომელიმე უნივერსიტეტს ვუმასპინძლდეს ცოცხალი ბიბლიოთეკით. ბოლოს რაც გვქონდა, ჩვენ ვიყავით უკვე რეგიონში გასული, ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში ჩავატარეთ და ძალიან საინტერესო იყო უკვე რეგიონში მოსახლეობის ამ ახალგაზრდების დაინტერესება. გვყავდა მოწვეული ადგილობრივი სპორტსმენი, რომელმაც ისაუბრა, რამდენად მნიშვნელოვანია ჯანსაღი ცხოვრება ადამიანის ცხოვრებაში და ასე შემდეგ. ამასთანავე გვყავდა ჩვენ პოლიტიკოსები მოწვეულები, რომლებიც დღევანდელ რეალობაზე საუბრობდნენ და ამ ეტაპზე უკვე გეგმავთ ჩვენ უკვე რომ გადავიდეთ სხვა უნივერსიტეტში, ისევ და ისევ შემოთავაზება გვაქვს, იმდენად საინტერესო იყო თბილისის უნივერსიტეტისაგან, ასევე გვაქვს გეომედიისგან, ასევე ტექნოლოგიების აკადემია არის ესეთი. თქვენ არჩევთ უშუალოდ ცოცხალ წიგნს ვინ იქნება თუ მათი მხრიდან გაიგეს ამ. ამის შესახებ უფრო გავრცელდა უფრო ინფორმაცია, დიახ და რაც ამ ობიექტივშიც ძალიან დაგვეხმარა, იმიტომ რომ სხვადასხვა უნივერსიტეტები იგებენ ამასთან, ეს უნივერსიტეტების ქსელი, ესე ვთქვათ, ძალიან ერთმანეთზე არის მიჯაჭვული, ერთმანეთს იცნობენ, ერთი პროფესორი შეიძლება კითხულობდეს რამოდენიმე უნივერსიტეტში და შესაბამისად ინფორმაციას ავრცელებენ. ჩვენ პირადად გვიკავშირდებიან სხვადასხვა უნივერსიტეტები და შეთავაზებით იქნებ ჩვენ, დიახ, ისინი გვთავაზებენ და შემდგომ ჩვენ გვიწევს ადგილობრივი თვითმმართველობის სტუდენტებთან შეხვედრა და მათთან ერთად მსჯელობა იმ საკითხებზე, აი თქვენთვის რა არის საინტერესო, რა მიმართულებით შეიძლება მოვიწვიოთ ჩვენ ცოცხალი წიგნი და ასე შემდეგ და ძალიან საინტერესოდ არის ხოლმე ეს პროცესები და განსაკუთრებით ჩვენ ახალგაზრდებს ძალიან მოგვიწევს. ალბათ შენიშნავდით, რომ თქვა გემატებათ დაინტერესებული სტუდენტთან აკადიც ხო თავისთავად მხოლოდ ერთი და იგივე სტუდენტებით არ შემოიფარგლება. არა, რა თქმა უნდა, ინტერესი იზრდება. რა თქმა უნდა, ინტერესიც იზრდება, ასევე ცოცხალი წიგნების ინტერესებიც იზრდება, გვიკავშირდებიან ჩვენ სხვადასხვა ცნობილი პიროვნებები, იქნებ აი ამ გადაცემაში ჩვენს მოვიდეთ და როდის გექნებათ, იმიტომ რომ მე და ჩემი თანაწამყვანი მარიამი, ანუ სხვადასხვა სფეროებში ვართ დასაქმებულები, გარდა იმისა უნივერსიტეტების გვაქვს ცალკე არასამთავრობო ორგანიზაციით პროექტები, ვიცნობთ არაჩვეულებრივ ადამიანებს, ცნობილს, ასევე გამოცდილ ექსპერტებს და მათი მოსაზრებების გაზიარება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. აზრთა თავმოყრა, რომელიც გეხმარებათ საბოლოოდ პროდუქტი დადოთ, ის რაც საზოგადოებისთვის იქნება. და ყველაზე საინტერესო შორენა რაც არის, რომ ეს არ ხდება რომელიმე კონკრეტული მიმართულებით მუშაობა. ანუ თითქმის გლობალურ თემას ვეცნობთ. ჩვენთვისაც ხანდახან არის სიახლე, მაგალითად დავჯდებით და ვისაუბრებთ, როგორც მაგალითად მედია აღნიშნა სუროგაციის თემა. კი ბატონო, წაკითხული გვაქვს ამის შესახებ, მაგრამ იმ დეტალებზე და იმ მორალზე, როგორია რეალობა, როგორია ხალხის შეხედულება, საზოგადოების მოსაზრებები, უკვე ჩვენთვისაც ძალიან საინტერესოა და იმდენად ვართ ძალიან დაინტერესებულები ამ მიმართულებით. კარგი, მაშინ ჩვენ საკმაოდ დროში ვართ შეზღუდულები, დრო ისე სწრაფად გადის ხოლმე ამ გადაცემაში. გადავალთ ჩვენს ცოცხალ წიგნთან. დიახ. 19%. და ცოცხალ წიგნთან, ქალბატონ მაიასთან. ქალბატონო მაია, კიდევ ერთხელ გიხდით მადლობას, რომ მოხვედით ჩვენთან გადაცემაში. აი სანამ ჩვენს კონკრეტულ ინოვაციურ ეკონომიკის შესახებ ვისაუბრებთ, ცნობილია რომ თქვენ არა მხოლოდ საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში მოღვაწეობთ, არამედ სხვადასხვა უნივერსიტეტებში მოღვაწეობთ და აი თქვენი შეხედულება ზოგადად რა მდგომარეობაა დღეს საქართველოს უმაღლეს საგანმანათლებლო სკოლებში. აი მოკლედ რომ გითხრათ და რამდენად არის აქტიური სტუდენტები, რამდენად მოდიან. დიდი მადლობა მოწვევისთვის და კარგი შეკითხვაა, დიდი მადლობა. მე სადაც ვასწავლი რამოდენიმე უნივერსიტეტში, ფაქტიურად დინამიკა ყველგან ერთი და იგივეა. ანუ ბავშვების ინტერესი ძალიან დიდია უფრო ციფრული ტექნოლოგიებისადმი და დღეს სამწუხაროდ წიგნთან აქვთ ნაკლები კონტაქტი. და უფრო ფიზიკურ კონტაქტთან ურჩევნიათ ინტერნეტთან კონტაქტი. ესეც ლოგიკურია, კანონზომიერია და აი ეს თქვენი პროექტი ძალიან სასარგებლოა, რომ ბავშვი არ გაუცხოვდეს წიგნს.
და კომპიუტერი არ ცვლის წიგნს რასაკვირველია, იმიტომ რომ წიგნი უფრო ანალიტიკას აძლევს ბავშვს და უფრო წარმოსახვის უნარს უძლიერებს, იმიტომ რომ მე ვაკვირდები ბავშვებს და პატარებსაც აი ურჩევნიათ რაღაცები გადახატონ, რაღაცა ისე შექმნან, რაღაც კომიქსი და მათ აი ფაქტობრივად ეს მზა კლიშეები, რასაც კომპიუტერი მათ ტვინში ულაგებს, წარმოსახვის უნარს უფრო უქვეითებს. და წიგნთან შეხებით მათ წარმოსახვის უნარი, ფანტაზია უფრო უვითარდებათ და ის წიგნი გაძლევს საშუალებას ფინალით ჩემთვის მოიფიქრო სასურველი და პერსონაჟები ჩვენ თვითონ ხატად წარმოიდგინო როგორები არიან და ინტუიციასაც გიძლიერებს. ამა თუ იმ მოვლენას უკვე წინასწარ ინტუიტიურად გძნობ. ხო, ნეტა ეს გმირი რას იზავს, ნეტა ეხლა რა და უკვე მოხდება. ეცნობი შენ ხასიათთან უკვე ხვდები, სწორად ხვდები რას იზავს, იმიტომ რომ და ღირებულებები ყალიბდება სხვათაში. და აი მინდა ვთქვა ვისარგებლო ამ ეთერით და დიდი თანაგრძნობა გამოუცხადო გარდაცვლილი ბავშვების მშობლებსაც და ამის ჩამდენი ბავშვების მშობლებსაც, იმიტომ რომ ისინიც დარწმუნებული ვარ ერთი და იგივე მდგომარეობაში არიან, ჩამდენებიც და მსხვერპლი გარდაცვლილი ბავშვები ენა არ მიბრუნდება, რომ ეს სიტყვა ვთქვა. და რაღაცნაირად აი ამ ფასეულობების დაკარგვამ ფაქტიურად ზუსტად ეს გამოიწვია, რომ სტუდენტიც, მოსწავლეც ბაღიდან დასაწყებია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მასწავლებელს იმდენად აღარ აქვს ავტორიტეტი, არც პროფესორს დაწყებული მისი ანაზღაურებით, დაწყებული მისი მდგომარეობით, აი დამოკიდებულებით, სოციუმით. დამოკიდებულება, საერთოდ ყველაფერი სამყაროში ჩვენი უნარები არის რაღაცა 10%, ხო, ჩვენი დამოკიდებულებაა ყველაფერი. ფიზიკურად ყველაზე სუსტ ადამიანსაც კი შეუძლია რომ მწერვალები დაიპყროს, ანუ მუდმივი ვარჯიშის და სისტემურობის წყალობით. ესე იგი, ყველაფერი არის დამოკიდებულება. და როდესაც მასწავლებლის და ზოგადად საგანმანათლებლო სისტემაში რაღაცა ყველანაირი უფლებები მხოლოდ ბავშვებს მიენიჭათ, ესეც რაღაცა თითქოს დასავლური და ევროკავშირის ვითომ თავსმოხვეული რაღაც არავინ არაფერს არ გვახვევს თავს ევროკავშირისგან და ევროპული ინსტიტუციებისგან ჩვენ პირველ რიგში უნდა გადმოვიღოთ კანონის უზენაესობა. მეტი საქართველოს არაფერი არ აქვს არავისგან სასწავლი. თამამად შემიძლია ამის თქმა და თუ ჩვენ მხოლოდ ამას გადმოვიღებთ, მასწავლებელს თავისი ადგილი მიეჩინება, მოსწავლეს თავისი ადგილი და ელემენტარულად სკოლებშიც რა ავტორიტეტიც მასწავლებელს ქონდა, ის ავტორიტეტი თუ დაუბრუნდება, არავითარი ჟანდარმერია საჭირო არ იქნება. აქ საუბარი არ არის რაღაცა ძალის და რაღაცა საუბარი ავტორიტეტზე, რომელიც მთავარზე იდგა ყოველთვის პატივისცემა, რიგი და ასე შემდეგ და ეს კავკასიური ხალხებისთვის ძალიან ნიშნეულია მიუხედავად რელიგიური განსხვავებულობისა. ზოგადად კავკასიური ფენომენია, უფროსისადმი პატივისცემა, ხო? გვარში უხუცესი მახში და ასე შემდეგ და აი ეს ფასეულობა როცა მოიშლება, იქ უკვე ეს ძალადობა და აგრესიაც აღარ არის გასაკვირი და როცა ამ წიგნებსაც გაუცხოდება ბავშვი ეხლა ჩვენ ბავშვობაში ღამეს ვათენებდით რომ გაგვეგო რა მოხდება და იმ პერსონაჟს დაემართება და რა ვიცი ტომ სოიერის მერე სანამ ჰეკლბერი ფინი ჩავიგდე ხელში როგორ ვიყავით ხო მოუთმელად ველოდებოდით და ეხლანდელ ბავშვს აღარა აქვს ამიტომ სტუდენტებშიც ძალიან დიდია ნიჰილიზმი ძალიან დიდია გაუცხოება აი თქვათ ის რომ ინტელექტუალი ადამიანის ბედი როგორ არის დღევანდელ სამყაროში აი თუ ისინი ამას დაინახავენ ყოველთვის რომ რაც უფრო ინტელექტუალი ადამიანები უფრო გაუჭირდება მას ცხოვრებასთან ადაპტაცია ისინი თვლიან რომ არ უნდა მოიკლან სწავლით თავი აი ყველა ფიქრობს აი მე ევროპაში წავალ და ვეკითხები აი შენ თუ წახვალ შენ ყველა საუკეთესო ბავშვები რომლებიც არის ერის მომავალი ერის სიხარული ლამაზები ჭკვიანები რაღაცა კარგი ოჯახიდან ყველა თუ ასე წავიდა აქ ვიღა დარჩება პენსიონერები რა უნდა გააკეთონ მათ და ამ დროს ის ევროპა აქ გინერგავს შენ კარგ რაღაცებს და მოდი შენ იყავი ამისი იმპლემენტაციის მონაწილე კი არა შემოქმედიც იყავი და აქ გააკეთე ევროპა ევროპული მოდელი მოდურობაც პერსონაჟს გმირების ჩამოყალიბება პერსონაჟების ჩამოყალიბება იმიტომ რომ დონ კიხოტი იქნება ყველა საუკუნეში მაგრამ ვაჟაც ხო ვაჟა იქნება კი ეს ხო მთავარი ფასეულობებია ვაჟამ რას დაწერა ხო ევროპას მოუწია ბევრი რამე გაიარა კატაკლიზმები და მერე დაწერა ადამიანის კონვენციები და რა არ მოხდა და კი ვარსკვლავები აღმოსავლეთიდან ამოდიან და დასავლეთში ჩადიან ასტროლოგია როდის ახსენა ქალბატონო მაია კითხავს დაგისვენთ ესეც ანუ თქვენ ახსენეთ გარკვეული პრობლემები და აი განსაკუთრებულ პრობლემას რაში ხედავთ და როგორ შეიძლება ამ პრობლემის გადაჭრის გზებს როგორ ხედავთ
რა ვიცი ხა მე შორს ვარ იმ აზრისგან რომ მე რაიმე გადაჭრის გზებს მოვძებნი მაგრამ ჩემი მოგრძალებული აზრი ამის თაობაზე შეიძლება უფრო აი ესეთი ფორმულირება მივცე რაც ეყრდნობა რა თქმა უნდა სამყაროს მეინსტრიმების და ეკონომიკის გურუების და ფილოსოფოსთა ნააზრევს და მათზე დაყნობით უბრალოდ ვუყურებ და ხედავ რომ რაც თქვათ არქაულ დროში ქონდა ადამიანის პრობლემები შეიძლება დღესაც იყოს ის პრობლემები ხო იგივე ფასეულობების დაკარგვა იგივე გაუცხოება და დღესაც ახლა მე როგორც ეკონომისტი შემიძლია ერთი რაღაცა ვთქვა ჩვენ მოვესწარით თქვენ ახალგაზრდები ხართ ჩვენ მოვესწარით ახლა სოციალიზმს ანუ საბჭოთა ეპოქას ნახეთ სოციალიზმის ფორმაცია როგორი იყო გადავედით საბაზრო ეკონომიკაზე ანუ ნახეთ კაპიტალიზმის მოდელი მაგრამ რაღაცნაირად ჩიხში მოექცა მთელი მსოფლიო ამ კაპიტალიზმის მოდელმაც ამოწურა თავისი თავი იმიტომ რომ სიმდიდრის გადანაწილების თეორიას თუ შევხედავთ საბოლოო ჯამში ეკონომიკა რა არის შეზღუდული რესურსებით იმის წარმოება, დოვლათის წარმოება და ამ დოვლათის მერე განაწილება და გადანაწილება და ამ გადანაწილების ფარგლებში ფაქტობრივად გამოვიდა ისე რომ აი ამ დოვლათის 90% არის პლანეტის 10% ადამიანების ხელში თავმოყრილი. ქალბატონ მაია, ბოდიშ ვიხდით პირდაპირ ეთერში ზარი გვაქვთ, ახლა გისმენთ? ცოცხალი ბიბლიოთეკა გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობათ. ესე იგი, აი სულიად ვეთანხმები ხა ბოლო პასაჟ ქალბატონი ლაპარაკობდა ეკონომიკაზე. აბსოლუტურად ყველაფრის თავი და თავი აგრესიასთან დაკავშირებით რაც ხდება არის ეკონომიკიდან გამომდინარე, ანუ სახელმწიფოს როლი. ყველა გადაცემაში ეხლა სადაც არ გადართოთ, აი რა არის მიზეზი. აი მაგალითად ჩემს სახლში ხო, მთელი დღე აი ორი პატარა ბავშვი ისმენს რას, რომ როგორ გადავიხადოთ კრედიტი, როგორ მოვესახუროთ საბანკო ვალებს. მაგალითად შემოსავლის 80% მიდის თვის განმავლობაში ბანკში, ანუ ბანკებს ვამდიდრებთ, ეს ბავშვები მისმენენ, მე და იწრბუნებიან, დედა როგორ გადავიხადოთ, ეხლა რომ მოვა 20 რიცხვი, მამა როგორ გადავიხადოთ, მომავთეს აი ექსკურსიაზე მინდა დაგვა. აი ესე იგი, აბსოლუტურად ბავშვები ჩართული არიან სადიზმში რა და წარმოიდგინეთ, აი რა დღეშია ქვეყანა საერთოდ ბავშვი არავინ აღარ იმიტომ ეხლა ხوارეთყი ბავშვს სახრიდან გადი იმაზე უნდა ვილაპარაკო კრედიტი როგორ დავფარო აი ეს ხელფასი როგორ დამიგვიანეს და მე ჯარიმა როგორ უნდა გადავიხადო და კიდე ეს როგორ გადავიხადო ანუ საწყალი თვალებით გვიყურებენ მშობლებს შეიძლება თავი მოიკლას ადამიანს დიდი მადლობა უღრმესი მადლობა ზარის დიდი მადლობა და ანუ ქალბატონ მაია კითხვით გადმოვალ და პირდაპირ უკვე შევეხები ჩვენს თემას რაც არის ინოვაციური ეკონომიკა და ზოგადად საქართველოს და ევროკავშირის გამოწვევები და შესაძლებლობების შესახებ და კითხვა მაქვს ესეთი. მოსახლეობაში არის ძალიან დიდი მოლოდინი იმის შესახებ, რომ თუ საქართველოს შეძლებს დაგავა ევროპის ბაზარზე, ამ შემთხვევაში ძალიან თამამად შემიძლია ვთქვა, რომ აყვავდება საქართველოს ეკონომიკა. აი ამასთან დაკავშირებით როგორი უნდა იყოს ჩვენი პრაგმატული მოლოდინი? ეს სიმართლეს შეესაბამება თუ არის გამუქებული თუ რეალობა არა? იცით რა შეასაქმე ხა საქართველოს ძალიან ბევრი ნაბიჯი გადადგა წინ და ჩვენი ქვეყნის რეფორმებს და იმას ახლა მტერიც ვერ უარყოფს ხო რუსებიც რო ჩამოდიოდნენ და ჩვენ რეფორმებს სხვადასხვა დარგში ხედავდნენ გაგიჟებულები მიდიოდნენ მე ვიმუშავე აგრეთვე პენტენციურ სისტემაშიც რამოდენიმე წელი და იქაც ისეთი რეფორმები განხორციელდა აი ლოჯისტიკის თვალსაზრისით თვითონ ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობის იმ დანარჩენ თემებს არ შევეხები იქ არის რაღაცა ისეთი თემები რომლების საუბარი შორს დაგვიყვანს, მაგრამ ანუ ბევრი ნაბიჯები იქაც კი გადაიდგა ისეთი მნიშვნელოვანი, რომელიც ბევრმა ჩვენზე განვითარებულმა ქვეყანამ ვერ გადადგა და რუსები გაგიჟებულები მიდიოდნენ ხოლმე ამ რეფორმებს რო ხედავდნენ. და სხვა სფეროებშიც ძალიან ბევრი რეფორმა არის ჩატარებული. უბრალოდ ამ რეფორმებს ეს ყველაფერი არის განგრძობითი და დროში გრძელდება და ბევრი დრო დაჭირდება ამის განხორციელებას. მაგრამ თვითონ ევროკავშირი როცა ამ პროექტებს ნერგავს ის თვითონ უკეთებს ამას დეფინიციას ვერ განხორციელდა ბოლომდე შედეგი ვერ დაიდო დაარქვა +3 დაარქვა +2 დაარქვა +3 ანუ ეს წლები გრძელდება ისინი შუა გზაზე არაფერს არ წყვეტენ თუმცა არ დაგმოსეს 29 წლამდე გვაქვს ჩვენ ვალდებულება აღებული 29 წლამდე ფაქტურად გამოსდა გვაქვს ჩასაბარებელი იმ არა ჩვენ თუ გვინდა რომ რაიმე ცივილიზებული სამყაროს ნაწილი ვიყოთ რაღაცაზე თუ გვინდა რომ პრეტენზია გქონდეს საერთოდ როგორც ნაცია როგორც სახელმწიფო თუ უნდა ვიყოთ შემდგარი თუ
უნდა ვიყოთ უბრალოდ ტერიტორია და მოსახლეობა, მაშინ სხვა საკითხია. მაგრამ აი ეს ყვა დაღებული თემები, რომ იცით რა, ჩვენი ბაზარზე ვერასოდეს ვერ გავალთ და ჩვენ ამას მაინც ვერ შევასრულებთ. იცით ეს რას გავს, რომ არასოდეს არ დავიწყოთ სახლის აშენება, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ფული არ გვაქვს და ამას ვერ დავამთავრებთ. ხომ არის რეალურად ეს ხელის შემშლელი ფაქტორები, რომელიც არსებობს ხელის შემშლელი ფაქტორები, რომლებიც ძირითადად არის თამარ მარასწიღან ახსენა, ეს არის ხალხის ნაკლებადი ინფორმირებულობა. ვერ ვიტყოდი რომ არაინფორმირებულობა, მაგრამ ნაკლებადი ინფორმირებულობა და არაკომპეტენტურად ინფორმირებულობა. არც არავითარი ევროკავშირი არავის არ აძალებს არაფერს და თავს არ ახავს, რომლებიც უკვე წევრი არიან, იმათვის არ მოუხვევია თავს არაფერი და თუ შენ ძალით არ მოიხო თავს და რომის თავზე კათოლიკე დიდი კათოლიკეობას თუ არ მოინდომებ, არავინ აქეთ არაფერს თავს არ მოგახვევს, მაგრამ ჩვენი მეწარმე თუ ამას წინ აღუდგება და თუ იტყვის რომ მე არ მოწონს ევროკავშირის სტანდარტი და მე ისევ როგორც რუსეთზე გამქონდა უხარისხო პროდუქცია ბოდიში და ნაგავი ნებისმიერი რაც იქ გადიოდა სასმელი თუ ალკოჰოლი თუ საკვები ამას ევროკავშირის ბაზარზე ვერავინ ვერ შეიტანს და ჩვენი მიზანი რა არის იდეა ფიქსი ევროკავშირში შესვლა არ არის შეიძლება ევროკავშირი მანამდე დაიშალოს დაერქვას ევროპის შეერთებული შტატები რა საბჭოთა კავშირის დაიშალა და დაერქვა ესენგე მე რა რუსეთზეც ვეღარ ეთქვი მაგას იმიტომ რომ იქ დაასაკმაოდ ბევრი რამ უკვე კონტროლება შეეძლო ბევრი რამ დაიბრაκα მაგრამ არა იყო კომუნისტების დროს ჩვენი მეღვინეები ფულს ასე შეულობდნენ და ეს ყველა მიცოდა და პროდუქცია წარმოება შიგნით ხონდა იდეალურ დონეზე შიგნით ყიდი ნუ მივტირით იმ დროს ნუ და შემდგომ ისევ იგივე თემით რა თქმა უნდა იგივე სტუმრებთან ერთად ბრუნდებით პირდაპირ ეთერში უფასო სოციალური რეკლამა ობიექტივის ეთერში. უღრმესი მადლობა ღმერთმა გაგახაროთ. ძალიან მოკლედ ეხლა არ ვიცი ნეტა ჩემ გულში ჩაგახედათ გამეხარდა კი არა რა ვიცი ეხლა ძალიან რა ძალიან დიდი მადლობა ობიექტივსა ძალიან დიდი მადლობა ასეთი ყურადღებისთვისა ასეთი კარგი პატივისცემითვისა მე ძალიან გახარებული ვარ ეხლა ჩემთვის ასეთი კარგი სიხარული არავის არ მოუტანია დიდ მადლობას ვუხდ ობიექტივის ჟურნალისტებს, რომ მობრძანდით და ასეთი იმით, იმასკენით ეს უპატრონო კაცი და დიდ მადლობა ვიხდით, რომ ასეთ იმას ეხმარებით და ბერჩი უდგახარ და ყველანაირად დიდ მადლობას მოგახსენებთ. ჩიქოვანების ოჯახი ლეილა აბაშიძე წმინდაო გიორგი როგორც ეს პატარა კატო გებედრებოდა დაგებრუნებინა დამუნჯებული ძმისთვის ხმა ასე გებედრება შენი შვილი აწმსახიობი ხანდაზმული ლეილა აბაშიძე დაგებედრება ალბათ სრულიად საქართველო რომ დაიფარო იგი ყოველგვარი ბოროტებისაგან მიეც სიკეთე საქართველოს აშორე მტრობა მიეც სიყვარულისა და მონანიების განცდა მოეც
ერთმანეთის დაფასების, პატიების განცდა და მოგვეცი ყველა სიკეთე, რათა შევინარჩუნოთ ეს გენიალური გენი, რასაც ქართველობა ჰქვია. ჯანო ბაგრატიონი გავილების ქვეყანა შოქვით შემოვიარე არომით ხარ მალე მოვალე რატომ დაიგავიანე შეთვის დაკრეფილი მაქვს ნარანარი ყავილები ბინა დაგულოზე დაგაკარაჯიბე ავითალამაზი ღილები ირაკლი აბაშიძე ოენავ ჩემო დედავ ოენავ შენ ჩვენო ნიჭოს რბოლავ და ფრენავ შენ ჩვენი სუნთქვის დიდ ვალამო შენ ჭირთა ჩვენთა ტკბილო მალამო შენ კირო ჩვენთა ქვათა და კირთა შენ ერთი შემრჩი სამარის პირდა ნათესავს ათას მეგობარს ათას მრუდსა და მართავს მტერთა და ძმათა დავშორდი მორჩა ყველა მოთავდა შვიდობა უთხარ ყველა მოკვდავთა მხოლოდ შენ უკვდავს მხოლოდ შენ მარადს შენ ერთს შენ ვერ გთმობ სამარისკარად რობერტ ბარძიმაშვილი დაბადებოდეთ ნატურის ახტენა და სიყვარული ბავშვი ჭორფელი ახალგაზრდობა დაღმაფრენა და გვოცნია ახალი წელი დაბადებოდეთ ნატურის ახტენა და სიყვარული ბავშვი ჭორფელი ახალგაზრდობა დაღმაფრენა და გვოცნია ქართული კლასიკა უკვდავია მედია კავშირი ობიექტივი და დიახ მე ობიექტივის დილა ობიექტივის დილა სიცილით დაბრუნდა კი თამამად შეიძლება ითქვას რომ ბოლო ნაწილია მოგიხსენებათ და ცოცხალი ბიბლიოთეკა რუბრიკა ქალბატონი მაია პროფესორი ეკონომისტი რომელიც საინტერესოდ საუბრობს და მედია ბიზნესის მიმართულებით მესამე კურსის სტუდენტი მე კიდევ ერთხელ მოგესალმებით და შეგიძლიათ ისაუბროთ გავიგზავნოთ ქალბატონო მაია ანუ ძალიან საინტერესო თემა არის ეს ევროკავშირის ბაზარი და ასე შემდეგ და ჩემი კითხვა იქნება ძალიან მოკლედ რომ გითხრათ ღრმა და ყოვლისმომცველი ანუ თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმების შესახებ რა არის ეს რას ითვალისწინებს და აი როგორ ფიქრობთ რომელი პუნქტის შესრულება რომელი ვალდებულების შესრულება გაუჭირდება საქართველოს აი ამ მიმართულებით კარგი შეკითხვა დიდი მადლობა ევროკავშირის ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმებას რაც შეუერთდა საქართველოს მას შემდეგ რაც მან გადადგა საკმაოდ სერიოზული ნაბიჯები სამეზობლო პოლიტიკისა და აღმოსავლეთ პარტნიორობის მიმართულებით, ბევრად წინ გადადგმული ნაბიჯები და ბევრად უფრო ღრმა ურთიერთობებში შევედით ევროკავშირთან და ეს არის ზუსტად იმის საწინდარი, რომ ჩვენ უფრო მეტად დავუახლოვდეთ ევროპულ ოჯახს და საქართველოს თავისი კუთვნილი ადგილი დაიკავოს იქ. ეს არის ყველა რეფორმების სათავე. ეს არის ჩვენი მთავარი ნიშანსვეტი, რომ ჩვენ რეფორმებისე ჩავატაროთ და განვითარდეთ, რომ იმ ნიშნულს მივუახლოვდეთ. ანუ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, იქ შესვლა არ შესვლის
საკითხი ეს არ არის მთავარი იდეაფიქსი საქართველოსი, მთავარი არის პროცესი. როდესაც ჩვენ ამ სრულყოფის გზებს გავდივართ და ყველა დარგს მოიცავს 8 კარისაგან შედგება, ახლა განსაკუთრებით ყურადღების გამომახვილები მე-4 კარზე, რომელიც ეხება ვაჭრობასა და ვაჭრობასთან დაკავშირებულ საკითხებს, რომლის მიხედვითაც უკვე ჯერ კიდევ სამეზობლო პოლიტიკისა და აღმოსავლეთ პარტნიორობის ფარგლებში საქართველოს ჰქონდა საბაჟო მოსაკრებელისაგან გათავისუფლებული იყო მისი მრავალი ათასი სახის პროდუქცია. განსაკუთრებით ახლა ბოლოს უკვე 10,000-ზე მეტი სახის პროდუქციაზე საბაჟო მოსაკრებელისგან გათავისუფლებელია და ერთადერთი გვჩება ის, რომ ჩვენთან წარმოება არ არის მძლავრი. ამიტომ გადაჭარბებული მოლოდინები ევროკავშირთან, როგორც ამ ინსტიტუციასთან, რომ საქართველოს მასთან დაახლოება ააყოვებს. მასთან დაახლოება ნამდვილად ააყოვებს, დაახლოება იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ანუ იმ დონის წარმოებები გვექნება, რომ ესე იგი ჩვენთან ქარხნები, ფაბრიკები, იმუშავებს, ფერმერული მეურნეობა, ყველაფერი ისე იქნება აღორძინებული, რომ ჩვენ ექსპორტზე ბევრ პროდუქციას გავიტანთ, ანუ ბევრი დასახელების და ბევრი რაოდენობის, ანუ მოცულობასაც გულისხმობ. ნუ ხარისხს თავისთავად, ხარისხი თუ იმ სტანდარტს არ შეესაბამება, ჩვენი არავინ არ შეგვატანებს ამ პროდუქციას. ამიტომ კეთილი უნდა ვინებოთ. პირველ რიგში, სანამ ხარისხამდე მივა საქმე, საზოგადოდ უნდა დავიწყოთ საიდან მექმედება. რაღაცა წარმოებები უნდა შეიქმნას საქართველოში, თორე ასე ჩვენ ვიქნებით როგორც ტიპიური მესამე მსოფლიოს ქვეყანა, სადაც უნდა გასახდეს რაღაცა წუნდებული მდარე პროდუქცია, რომელიც იქიდან მოხსნილია ევროკავშირის ბაზრებიდან და ამისი გასასაღებელი ადგილი არ უნდა იყოს საქართველოს. დროა ჩვენ მომხმარებლის სტატუსიდან გადავიდეთ მწარმოებლის სტატუსზე. სანამ ჩვენ მწარმოებლის სტატუსზე არ გადავალთ, ევროკავშირმა ბრიუსელზე გაგიწერა ყველაფერი სამივე დოკუმენტით, სამეზობლო პოლიტიკითაც, აღმოსავლეთ პარტნიორობითაც, DCFTA-ითაც, ყველაფრით გაგიწერა და მეტი ხარ რაც არ უნდა კავშირში შეგიყვანოს და რაც არ უნდა ნატოს წევრი გახდე, ევროზონის, შენგენის და ყველაფრის წევრი გახდე, თუ შენ პროდუქციას არ აწარმოებ, მაინც ღარიბი იქნები, ასე არიან იქ აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური ევროპის ქვეყნები. ისინი მაინც დიდი ჩამორჩენა აქვთ, ისინი მაინც იმ 6 განვითარებული ქვეყნის ზურგზე გადადის ეს ყველაფერი, მათი დახმარების იმედად. ამიტომ ჩვენ აქ უნდა გავაძლიეროთ წარმოება, უნდა საქართველოს ერთხელ და სამუდამოდ უარი უნდა თქვას ნეპოტიზმზე. აი ცალსახად უარი უნდა თქვას ნეპოტიზმზე, იმიტომ რომ თუ კვალიფიციური კადრებით არ დააკომპლექტეს ყველა უწყება და მხოლოდ ნეპოტიზმით როგორც აქამდე ხდებოდა და ხდება, საჯარო სამსახურისკენ გახედვა აღარ მოუნდება ადამიანს ესეთი მდგომარეობა და წარმოებას მიხედონ, წარმოებას ბიუროკრატიულ აპარატს კი აძლიერებენ განუსაზღვრელი ოდენობით, მიხედონ წარმოებას და რეგიონებს. გალოტნო მაია, აი ცნობილი ფაქტია, რომ NPARD-ი ძალიან დიდ თანხებს აბანდებს სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების დაფინანსების კუთხით. თუ არ ვცდები 2014 წლიდან უკვე ძალიან ძალაში შევიდა და საუბარი არის მილიონობით ევროზე და არა ლარზე და აი ეს კითხვა მაქვს ესეთი, თუ გაქვთ რაიმე სტატისტიკური მონაცემები, რაიმე ძვრა შედეგი თუ გქონია ამის კი, ნამდვილად არის, ვერ ვიტყვით რომ არ არის, ანუ აქ იყო კოოპერირების პრობლემაზე საუბარი და კოოპერირება არის ფაქტიურად საუკეთესო გამოსავალი, ანუ თურქეთშიც ასეა, დიდ ბრიტანეთშიც ასეა, კანადაში, გერმანიაში, იაპონიაში, ყველგან და ხარ არის საჭირო ახალი ველოსიპედის გამოგონება, როცა ამან უკვე დადო შედეგი მსოფლიოს ყველა ქვეყანაში, იქ თითოეული ფერმერი რამოდენიმე კოოპერაციის წევრია, ერთის კი არა მარტო. რომ საქართველოში რატომღაც ძნელად მიდის ეს თემა, იმიტომ რომ აქაც ისევ მენტალური პრობლემებია და ისევ სტერეოტიპების, იმიტომ რომ პოსტსაბჭოური საზოგადოება რაღაცნაირად აი ამ კოლექტიური რაღაცისადმი აქვს უნდობლობა და გონია რომ ეს რაღაცა კოლექტიური ეს არ არის კოლექტიური მეურნეობა, აქ ყველა თავისი წილებრივი მონაცემით შედის და კოოპერირება ფაქტობრივად თურქეთშიც ასეა, ანუ სოფელში, სოფლებში ყველა აწარმოებს რაღაცას და ფაქტობრივად თითო კოოპერატივია იმ სოფელში, რომელიც არის შემსყიდველი ამ ყველაფრის. აი როგორც მაგალითად თაფლის კოოპერატივი არის, ყველის კოოპერატივი არის საქართველოში, 1500-ზე მეტი კოოპერატივი არის უკვე. და ეს მეწარმეები გაერთიანენ, ესწრებიან ფორუმებს, იღებენ დაფინანსებას, ზოგმა მარწყვი მოიყვანა, ზოგმა ლურჯი მოცვი მოიყვანა და ფაქტობრივად ევროკავშირის ექსპერტთა მითითებებით და კონსულტაციებით ხდება ეს ყველაფერი და ყველაფერი ეს მიდის უკეთესისკენ, გაუმჯობესებისკენ და თუ იმ გლეხმა და იმ ფერმერმა, იმ სოფელში თითო კაცმა მოახერხა, ანუ სხვების ჩართულობას ამ შემთხვევაში აქვს რაღაცა გარკვეული მენტალური უნდობლობა, სხვა არაფერი, თორე თავისთავად NPARD-ი საუკეთესო 2016 წლში დამთავრდა NPARD-ი და +2
გააკეთეს მე 2018-მდე გაამატეს ანუ იქ არის რეგიონების მიხედვით კონკრეტული 3 მილიონი ბორჯომხარაგავლის რაიონი 3 მილიონი ყაზბეგის რაიონი ანუ პირდაპირ არის ეს თანხები გაწერილი რომელიც უნდა აითვისონ ამიტომაც გაიხსნა უამრავი წარმომადგენლობა 100-მდე წარმომადგენლობა გაიხსნა მთელ საქართველოში ყველა რეგიონებში სადაც ეს ადამიანები იქ შედან და უგვარებენ ანუ საბუთებს რა უნდა გაკეთდეს როგორ უნდა გაკეთდეს ხა გლეხმა რა იცი გლეხმა იცის თავის მიწაზე რაღაცა როგორ მოიყვანოს იმა რა იცის საბუთი როგორ შეადგენს დოკუმენტი არა ეკუპმენტი არ იცის არ იცის ბიზნეს გეგმის დაწერაში ეხმარებიან და მათ მოტივაციას უჩენენ რომ 20% მეწარმემ ფერმერმა თვითონ უნდა გააკეთოს თანხების მობილიზება ანუ 3-4 კაცი კოოპერატივი რო აქვს მთელი პროექტის ღირებულების 20% თავს ვერ მოყრის ესე იგი ეს ადამიანი არ არის ფერმერი ვიდრე ეს არის უნდა გითხოთ მე მქონდა შეხება ფერმერთან რომელმაც ესე გადაწყვიტა სახელმწიფო გამოიყენა მაგრამ შემდეგ პრობლემები შეექმნა და რისკ ფაქტორების დაზღვევაზე რაღაცა რისკ ფაქტორებს ვინაცხავს ამ შემთხვევაში არის ასეთი საზღვაო კომპანიები ვიღაც ფერმერზე თქო რომ მან არ იცოდა და შექმნა დაუშვა თუმცა რისკ ფაქტორების დაზღვევა და მაგალითად დაზღვევით თვითონ ის არის მეტეოროლოგიულმა მდგომარეობამ შეიძლება და მე დარჩა ეს ფერმერი მარტო სახელმწიფოსგან როგორც თვითონ ამბობს არის გათვალისწინებული ან ნამდვილად ეფექტურია მაშინ იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით და ამას ვერ გაექცევიან კი საზღვაო კომპანიები და საზღვაო კომპანიები ცოდავენ ამ მხრივ აი ამის თქვენ ვალდებულება სწორად იღებენ ბოლომდე ასრულებენ კი აი ეხა როგორ არის მაგ პრობლემა სერიოზულად არის კი აი როგორც დავუშვათ ჯანმრთელობის დაზღვევა არის დავუშვათ ქოლეცისტიტი გეუბნებიან ეს ქრონიკულია ნახევარ საქართველოს აწუხებს და რაც ნიშნეულია ის პრობლემა უნდა მოუგვაროს დაზღვევა ამოვიღოთ რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ის მეტეოროლოგიური პრობლემები ეს არის მთავარი საფრთხე ფერმერისთვის და ახლა იმ ევროკავშირის ფულს უწყალში ჩავყრით და დაზღვევა ანუ ის სადაზღვევო ქართული კომპანია უნდა შეეხიდოს ევროკავშირს ანუ ევროკავშირი თუ დაინტერესებულია რომ შენი პროექტის ღირებულების 80% ჩაგიდო შედალოცულო შენ სადექი და ქართული სადაზღვევო კომპანია ხარ და შენ ფერმერს შენს ისეთი დაცვა გაუკეთე არა ასე მიძლია თქვა იტალიაში ვიყავით სადაც ფილმს ვიღებდი იტალიაში ვიყავი პროვინციაში სხვა შორის და გადაღებული მაქვს შეგნებულად სპეციალურად გადავიღე ყველა მომცა ჩამოვიარე და ხილის პლანტაციებია რომელსაც ფიზიკურად დაინახავ ფიზიკურად ხო ფიზიკურად დაინახავ სეტკა ეგრეთ წოდებული სეტკა და მე ვკითხე მაგრამ ვკითხე რომ ერთია რომ დაზღვევა გავალდებულეს მაგრამ მეორეა რომ კიდე თვითონაც თავს იზღვევენ და ასე შვებიან უმარტივესი გამოსავალია მაგრამ ეს ამაზე განათლების დონეც ანუ იცოდნენ ფერმერმა შეიძლება არ იცოდეს რა არის დღეს ტექნოლოგია რომელი უფრო მოდაშია მარტო გრადი არ შველის იმას ხო მე მქონდა ასეთი იდეა და მაქვს ძალიან კარგი რომ სტუდენტებიც გაუშვათ რეგიონებში რომ ფერმერებს უფასოდ ჩაუტარენ კონსულტაციები ზარიმია და უპასუხოთ გისმენთ გამარჯობა მასმიძებო და სტუმრებო გამარჯობა მე მაინტერესებს აი ბატონო თქვენი მოწვეული სტუმარს ასეთი რამე ვკითხო სულ ევროპას გავიძახეთ მაგრამ აქ რომ გლეხებს აღჩობენ თქვენ ხო კარგად იცით რო აღჩობენ ყველანაირად რა პროდუქტი უნდა შექმნას იმ კაცმა როდესაც ცეგი არანაირი გასახანი არ აქვს ის პროდუქტი რომელიც მაგალითად ევროპაში უნდა გაიგზავნოს რომელ პროდუქტზეა ლაპარაკი გაგვაგებინეთ რა კი ბატონო დიდი შეკითხვა ეს ხოზე ბევრი ადამიანის შეკითხვა ძალიან კარგი დასვა და აბა მართლა მაინტერესებს ანუ თქვენი მოსაზრება ბუნებრივია აღჭობენ გადასახადებით აღჭობენ არასორი გარემოს შექმნით აღჭობენ კონკურენცია მონოპოლიზმი ღუბავს საქართველოს ძველ თბილისში ვცხოვრობ ალბათ რომ აი ამ შეკითხვის პასუხია 6 მილიონმა ტურისტმა ჩემს სახთან გაიარა და მე რომ თქვა სიტყვაზე მე რომ შემექონა პროდუქტი მაგალითად ეგრეთ წოდებული ღვეზელი გამეკეთებინა და შემეთავაზებინა ვინ მომცემს ამის საშუალებას იქ კაფე ბარები ანუ პირდაპირ ამბობ ანუ თავისუფალი გარემო არის ესპანეთში სხვანაირად იყენებს ხალხი ამ ტურიზმს ჩვენ კიდევ ყვირი ვარ ტურიზმი ვერ გადაარჩეს მაგრამ აი ეს არის დახჭობაში ამას ყველაფერს მივედით ისევ ნეპოტიზმთან მონოპოლიასთან და ოლიგოპოლიასთან ანუ ეს არის ამას პასუხობთ აი როგორ უპასუხობთ ხოლოდეგარი დაიწყო პლატონი ამბობდა რომ პოეტები და ოლიგარქები უნდა განიდევნონ სახელმწიფოდან და მე მგონი მაგაზრამდე მივდივარ ჩვენს პოეტები ვითომ ანარქისტები არიან რასაშავებენ იყვნენ მაგრამ ოლიგოპოლია ზუსტად ოლიგარქთა ფარული კავშირები არის ზუსტად ის რაც თქვენ ბრძანეთ ეს ვიცით ყველა ადამ სმიტმა რო თქვა რომ უხილავი ხელი აკონტროლებსო ბაზარსო ბაზარს ამ შემთხვევაში უხილავი ხელი იზგულისხმობდა მოთხოვნა მიწოდებას მაგრამ იმ კაცმა თქვა თანაბარ პირობებშიო და ეს თანაბარ პირობებში რაღაცა ამოიღო ყველა ეს აღარ არის აქტუალური თანაბარ პირობებში ანუ სამართლიან პირობებში და მე რა ვიცი რაღაცა ვერ ხედავ სამართლიან პირობებში არა ევროკავშირის ხელისუფლებაში წერია ეს
ჩვენ არაერთხელ გეუბნება ის ადამიანი ვიყავი რატიფიცირების დროს დაამარცხე ნეპოტიზმი. აი ახლა იმდენი რაღაცა რეფორმა ჩაატარა ევროკავშირში, არ ვიცი მაგათ გარეშე საერთოდ რას უზავთ, ალბათ ჭაობში ვიქნებოდით ჩაძირული. მხილება G არის ესეთი საიტი www.მხილება.gov.g რა არის ეს? საჯარო სამსახურის ბიურომ გააკეთა საიტი თუ ზეწოლა ყველანაირი სამსახურში ნეპოტიზმი თუ კანონო გათავისუფლება სამსახურიდან რო გეუბნება რომ აი დაწერე განცხადება თუ არ გინდა რომ საქმე გაგიფუჭო და შენინებით ჯობია წამიდე არ ვიცი მაგრამ წერენ თუ მანდაცის მენტალობაა ბოზობაა მაბატი არ ვიცი შექმნილია ეს და ადამიანი მაშინ ბოდიში და იდიოტი იქნება თუ მას სამსახურს აკარგინებენ იმიტომ რომ ვიღაცამ თავის ბიძაშვილი უნდა მოიყვანოს იქ და ის მხილება გოჯიზე ამას არ დაწერს ის იქნება უბრალოდ არ ვიცი არასრულფასოვანი რის არა არის გენინსპექცია ამოწმებს არა ზუსტად არის ესე გენინსპექცია იმას ამოწმებს კონფიდენციალური რჩება ამ ადამიანის მონაცემები ვინც ეს დაწერა საიტიდან უხილავია და მხოლოდ რამოდენიმე მაღალჩინოსანს აქვს წვდომა ამ საიტზე ანუ ეს არის კიდევ ფილტრი იმისა რომ ყოველი აი ესეთი სამსახურის უფროსი იყოს მობილიზებული და ტონუსში არის მხილება გოჯი რომელიც უნდა იყოს მე ჩემს სტუდენტებს HR მენეჯმენტს ვასწავლი ამას ვასწავლი საჯარო სამსახურის ბიუროს დოკუმენტებს საჯარო სამსახურის ბიუროში ზის ევროკავშირის თანამშრომელი და მათთან ერთად პაპუნქტამ ადგენს ყველაფერს აბსოლუტურად მე ხარ თქვა და მე ხარ არა აბსოლუტურად ეს უნდა ითქვას აუცილებლად ეს არის კონტროლის მექანიზმი არ დაიჩაგრება გესმის არ დაიჩაგრება და თუ ჩვენ ამ მონოპოლიას და ამ ნეპოტიზმს არ დავამარცხეთ აი იგივე ფარმაცევტული ბიზნესი ავიღოთ ახლა ამხელა ფასებია წამლებზე ბანკების ბიზნესი ავიღოთ ახლა ბანკებს რა უნდა შეღავათებ ესე იგი წლევანდელი რეიტინგები წლის ბოლოს ხო ჯამდება ყველაფერი ეს იგი მსოფლიოში ყველაზე დიდი მოგება ქართულმა ბანკებმა ნახეს მსოფლიოში ყველაზე დიდი საპროცენტო განაკვეთი ამ ბანკებს აქვს რა წეგანი მოქალაქემ რო დარეკა და ბავშვების შოკირებულები არიან გადასახადი დაკაბალებულია ხალხი ბანკის ვალებით რა მაგრამ ისიც გაუმართლებელია ხა ჩვენიც ვთქვათ რაღაცა რა ქართული ხალხი ჭტერივით იქცევა კაცო არ შეიძლება iPhone-ის გულისთვის აიღოს ადამიანმა სესხი არ შეიძლება ახალ წელს სადღაც დასვენების გულისთვის აიღოს ადამიანმა სესხი ჩვენ როგორც ეკონომისტი გეტყვით ამას არ უნდა ბევრი ფილოსოფია რა სესხს იღებ მხოლოდ ისეთი რამისთვის, რაც აქეთ გაძლევს უკუგება. სიტყვაზე გაქვს ერთოთახიანი ბინა, გინდა გაარემონტო, ხო? რემონტისთვის იღებ სესხს, აქირავებ იმ ბინას და იმ ქირის ფული ცოტა შეგრჩება და იმ რემონტის სესხსაც ფარავ და ბინად რჩება გარემონტებული და გამართული, ხო? აი ასეთი რამისთვის აზრი აქვს სესხის აღებას. ადეკვატური იყოს გამოყენებადი. იმისთვის ახლა სუნამოსთვის და მობილური ტელეფონისთვის და რაღაცა გაჯეტებისთვის და პლანშეტებისთვის, ასეთი რამისთვის აზრი აქვს, იმიტომ რომ იმას ერთ თვეში ფასი ისედაც აკლდება, იმიტომ რომ ავტომობილი შეიძინო, იმიტომ რომ რაღაცა ღირებული ჯიპის ძველი ჩაბარი ახალი არის არ არის ეს გამო საქართველოში თუმცაღა სოფლიოში ამითიც ვლიდერობთ ესეც თქვათ რა ცოლი და ქმარი რომ ერთ სამსახურში ცალ-ცალკე ჯიპებით დადიან ასეთი საოცრება სოფლიოში არსად არ ხდება ну აი საოცრება მე იქ იმიტომ რომ უცხოეთში იმას პარკინგის პრობლემა აქვს იქ უცხოეთში მანქანის შენახვის პრობლემა ყველა დადის მცირელიტრაჟიანი მანქანით ან ველოსიპედით არა ბუნდესტაგიდან გამოდიოდნენ დეპუტატები ველოსიპედებს მოასხმენ და წავიდნენ აქ ყველა გაყოფილების გამგეზა სამართლოს უფროს მანქანა ემსახურება არ შეიძლება რიგის იმაში ვიყავი მაბატი იყო რიგის მერიაში ვიყავი ჯერ ვაფშე მერია რო იყოს გავოსწრი მე კიდე ორი მანქანა იდგა სამი მანქანა იდგა და მერმა მითხრა მეცოდა მოადგილეს და ლოჯისტიკის უფროსის ერთად ვიყენებთო ეს მილიონი მაგალითია მობილური ზარიმი სათად არიგო მანქანა არა, ჩემ მანქანასაც იყენ, მე ამბობს რომ ჩემ მანქანას იყენებ, ჩემი მოადგილეც და შორენა თუ არის იქ, რა ქვია, საინფორმაციო სამსახური, მანაც გამოიყენ 100-ია. თუ ამ საქმეში გჭირდება. მისდობრივად უნდა გამოიყენოს. პრაღაში როცა ვიღებდი ერთ შენობას, სხვა კუთხით ვიღებდი და კარები რო გაიყო, ჩემ მეგობრებო, არ გააჩერო, გადაღება გააგზელო, პეტრე მანქანა გამოვიდა უძველეს შენობიდან, სამთავრობო ძველ პრაღაში სადაც არის სამთავრობოის და გვერდზე ეს პრაღის მერიაო და რატო არ გავაჩერო მე და მერის მოადგილე გამოდისო და პატარა მანქანით არ მინდა ის მანქანის სახელი დავასახელო რეკლამაში არ ჩამეტყვა. კი ბატონო. მეტალიტეტი აქვს. არა, მეტალობის გარდა შორენ არის რაღაც არის რაც უნდა გავაკეთოთ. უნდა შევჯერდეთ. თავარი ისრაელი აშენდა არარსებულ ადგილას და სახელმწიფო შეიქმნა ზე სახელმწიფო და ჩვენც ავაშენოთ რაღაც. თაკო მობილური მიიღეთ თქვენი გადაცემა. კი ბატონო მობილურია. მიიღეთ მობილური. ბევრი ხალხი რეკავს. კი ბატონო. გისმენთ? ისაუბრეთ ეთერში ხარ. კარგი, როგორც ჩანს ხმარის მის და ძალიან საინტერესო თემა ადამიანის პირდაპირ კითხვით გადმოვალ ქალბატონო მაია თქვენთან. საზღვარგარეთის ქვეყნების გამოცდილებაზე თუ შეგვიძლია, ანუ რაიმე კომენტარი გავაკეთოთ. აი ისეთი ქვეყნები როგორც ესტონეთი, პოლონეთი და კიდე სხვა ქვეყნები, რომლებიც გაწევრიან, ანუ ამ ღრმა და ყოვლის მომცველი ვაჭრობის შედეგად, ანუ გაფორმების შედეგად მიიღეს ეკონომიკური განვითარება სხვადასხვა მიმართულებით. რა გაზია საქართველოს რა უნდა გაიზიაროს? აი რა სლოვენიისგან შეგვიძლია გავიზიაროთ
ვეუბნებოდეთ სოფლის მეურნეობის მიმართულებით ენპარდი პირდაპირ გვეუბნება რომ ხარ გეუბნება რომ საფრანგეთის ან ბრიტანეთის გაიზიარა გეუბნება სლოვენიის გაიზიარა იმიტომ რომ ისიც სოციალისტური ქვეყანა იყო ჩვენაირი გზა გაიზიარა ხედავთ ანუ არის ეთობლიობაში მოდის ჩვენ კი თაგორიანი კლიმატის იმით კი ყველაფრით გავს საქართველოს და აი ამიტომ ის ენპარდი იქ რო წარმატებით განხორციელდა ისინი გეუბნებიან რომ მოდი გადმოვიღოთ ეს მოდელი აქ და აქაც განხორციელდება წარმატებით დრო უნდა ყველაფერს და თუ დროში სხვაგან ნაკლები დრო დაჭირდა და ჩვენთან მეტი აი შევადაროთ მარტივ მაგალითს ვიტყვი მეორე მსოფლიო ომის მერე მარშალის გეგმით 5 წელიწადში აყვავდა ევროპა აი სიტყვა სიტყვით დაბომბილი ევროპა აშენდა არის მისაბაძი 26 წელი რა ვერ ავაშენეთ ხალხნო რა ვერ ავაშენეთ დავაქციეთ ყველაფერი შევხედოთ ბალტიის სასწაული შეაფასა ევროკავშირმა როგორც ბალტიის სასწაული რა გააკეთა ჩვენზე ოდნავ ადრე გავიდა საბჭოთა კავშირიდან ხო როგორ მათ მოახერხეს საბჭოთა დანატოვარზე სასტარტო მოცემულობაზე აეშენებინათ ევროპული ფასეულობები უბრალოდ მოარგეს ის ევროპული ყველაფერს მაგრამ იქ არ არის ნეპოტიზმი იქ არის კანონის უზენაესობა იქ გაუფრთხილდნენ სახელმწიფო ქონებას იქ პრივატიზაციამ ჩვენაირი გზებით კი არ ჩაერა ჯანსაღად ჩაიერა ყველაფერმა და შეინარჩუნა სახელმწიფო სტრატეგიული ობიექტები და ყველაფერი აქ არ მომხდარა რაღაცების გასხვისება, იმიტომ რომ კერძო მეწარმე არ არსებობს, რომელიც იზრუნებს მასების კეთილდღეობაზე და ისევ დაუბრუნდები სიმდიდრის გადანაწილების თეორიას. რაც არ უნდა შორს ვარ სოციალიზმის იდეისგან, მაგრამ არც კაპიტალიზმის იდეა აღარ მომწონს, იმიტომ რომ ყველაფერმა ამოწურა თავისი თავი. სხვა გამოწვევებს პასუხობს. როცა კეინსის თეორიამ გამოიყვანა ამერიკა დიდი დეპრესიიდან 2008 წლის კრიზისზე იმ თეორიამ აღარ იმუშავა. რატომ? განა კეინსის თეორია არ ვარგა. სხვა ჩელენჯები მოდის ახლა. ვერაფერს ვერ ვიზავთ. ჩვენ უნდა გავიაზროთ რაღაცები ახლებურად, სხვა ჭრილში ჩვენ უნდა გავიძრეთ. ჩვენ უნდა ვისწავლოთ. არ არის საჭირო ამდენი 100 უმაღლესი სასწავლებელი არ არის საჭირო. საკმარისია იყოს 5. შევხედოთ სკანდინავიის ქვეყნებს. ყველაზე მაღალ IQ-ს ეგენიდებენ. ნობელის კომიტეტს შევხედოთ. არ არის საჭირო იმაზე მაგრები ჩვენ ვერ გამოვალთ. ციფრული ტექნოლოგიები, რის იმპორტსაც ისინი ეწევიან. ვინ ქმნის ციფრულ ტექნოლოგიებს? ქმნის მეცნიერი, ბიზნესმენი, ხო ვერ შექმნის. რომ მოგწოთ ის iPhone-ები და Galaxy Note რაღაცეები. როგორ მინდა ამაზე. ტექნოპარკი რისთვის არის? ტექნოპარკი რისთვის არის? აი ხა სიტყვაზე რო თქვი, თქვენ ის რო აქ თუ გადაჭრილიო, გრადების საწინააღმდეგო. ორმა ახალგაზრდა მოიგონა სიტყვა მრიდი. ტექნოპარკმა დაუფინანსა. გავიღვიძოთ ხალხნო. დავდოთ ახალი. კი ბატონო, მართლა პროექტები. რატომ თქვათ რა ესენი მოვიწევთ? არა, კვირიკაშვილის პროგრამა არის სახალხო სტარტაპების პროგრამა თანადაფინანსება სახელმწიფოში. ვერ ვიტყვი რომ არ კეთდება. კეთდება ნამდვილად. იმ ახალგაზრდებმა დადეს ეს პროექტი დაუფინანსეს ნამდვილად. თაროზე არავის არ შემოუდგება. ეს უნდა იყოს ინოვაციური ხა ვიღაცას რო სკამის და მაგიდის სამქროს გახსნა უნდა ამას სახელმწიფო არ დაგიფინანსებს შემოკარგო. ამით შენ თვითონ უნდა იღვაწო, მაგრამ როცა ინოვაციური იდეა აქვს, აი ეს არ არის რომ აი საწავიღო იდეა. შეგიძლია მიიტანო ტექნოპარკის სივრცეში, კი ბატონო და დაგიფინანსებენ. მეორე შეკითხვა არგუმენტები გაყარებული. შეკითხვა და სხვათა შორის გასწავლიან თუ რაღაცა გამართულად არ გიწერია და თუ იდეა ღირებულია. იმ ფორმაში ჩასმასაც გასწავლიან რომ კიდე იქ ვენჩურული ფონდები ვინც არის, ვინც აფინანსებს, რომ ვენჩურულმა ფონდმაც მიიღოს ამაში მონაწილეობა და არსებობს და კიდე იგი ბალტიის ქვეყნებზე შემიძლია თქვა, იქ მეცნიერება და განათლება ბიუჯეტიდან ცალ-ცალკე ფინანსდება. ზუსტი პროცენტი აღარ მახსოვს. ჩვენთან 3.4%-ით ფინანსდება ბიუჯეტიდან, ოღონდ განათლება და მეცნიერება ერთად. შედეგი შესაბამისია, ჩემო კარგო. ისინი ინოვაციებს ექსპორტზე გააქვთ, ყიდიან, მდიდარი ქვეყნებია, ყველაფრის წევრი გახდნენ, დაცულები არიან, ევროპული ქვეყნები არიან და ჩვენ რატო ვერ გავხდით? რა, საქართველოს არ ყავს ინოვაციის გამომგონებელი მეცნიერი, მაგრამ მეცნიერს უნდა დაფინანსება, ხელშეწყობა და ცოტა პრესტიჟის შექმნა, მასწავლებელს და მეცნიერს უნდა ცოტა ნორმალური გარემოს შექმნა, რომ რაღაცით დაფასდეს. არ შეიძლება ადამიანი მეცნიერების აკადემია აი როგორ უყურებთ და როგორ ყველაფერი მარგინალიზებულია ამ ქვეყანაში და რა ვიცი მე რომელ ახალგაზრდა სურს პროფესორობა აღარ სურს ჩაიხანა მარტო კაფე ციგნის მაღაზია იხურება იხსნება კაფე და კარგია ეხლა რომ კაფე და ციგნის მაღაზია რომ გაერთიან და იქნება ამეთი მაინც მიზიდო მაგრამ საუნჯე უსთავაზე უდიდესი ყველა სახსოვს ეს მაღაზია სამაგეროდ ბახტრიოზე გაიხსნა ციგნის სახლისა და აქტუალურია ძალიან და ბავშვები დადიან ეგეც კარგია უნდა ითქვას რომ როგორ გული მწდება რომ მე მინდა რომ ისეთ შესანიშნავ თემაზე ვახსენე ჩვენ ვისაუბრეთ კორეის მაგალითზე რომელზეც თურმე ისა დეა იცავს ხო მედია იცავს აუცილებლად მინდა რომ მოესწროს და უბრალოდ ეს სამწუხაროდ თქვენია და შემდეგ უნდა მოვიწვიოთ აუცილებლად მინდა რომ ორივე შემთხვევაში ორივე სტუმარი გავიმეოროთ გაბატონო მაია ანუ აი ჩვენ შევეხეთ იმ ღრმა და ყოვლისმომცველი ამ პროგრამებზე ანუ პლუსენ პარტზე სტარტაპ პროგრამებზე და ესეთი კითხვა მიჩნდება და ჩემი კვლევებიდან გამომდინარე ხშირად მიწევს რეგიონებში სიარული ეთნიკურ უმცირესობებთან ურთიერთობები და შესაბამისად ამ კომპაქტურად დასახლებული ეთნიკურ უმცირესობებს თუნდაც ქართველები ხო ღრმა სოფლებში მათ არ აქვთ ეს ინფორმაცია
ინფორმაციები და ბევრ უმრავლესობას თამამად შემიძლია ვთქვა, რომ კომპაქტურად დასახლებული ეთნიკური უმცირესობების ურჩევნიათ უფრო მეტად რუსეთთან ურთიერთობა, იმიტომ რომ უფრო მარტივია მათთვის იმ საქონლის გატანა, თუნდაც წინა გადაცემაში რაც თქვენ ახსენეთ, ეს სიკეთეები მათ არიციან და იმიტომ რა უნდა გაკეთდეს ამით? აი ძალიან რაღაც დავამატო, ანუ ეთნიკურ უმცირესობასთან დაკავშირებით, ანუ რამდენიმე დირექტორთან მქონია კავშირი, რომლებმაც არიციან ქართული, სკოლის დირექტორმა არიცის ქართული და რა უნდა ელაპარაკო იმას? აი ჩალაში ეგ პრობლემა ხალხო, მე შევხვდი ადამიანებს ქართული გვასწავლეთ. მინდა ვაქ ვიყო, ქართული მასწავლებელი. რადგან სულ ერთი ნათესავები ცხოვრობენ ძალიან სერიოზული პრობლემაა, იმიტომ რომ ტექნიკურში ყავს სტუდენტები აზერბაიჯანელები, არაჩვეულებრივი ბავშვები, მაგრამ უჭირთ ქართული, იმიტომ რომ სულ ეთნიკურად ერთიანი მოსახლეობა რო არის, ერთმანეთში კომუნიკაციას და თავის ენაზე რო სწავლობენ სკოლაში. არიციან ქართული კარგად, ამ დროს შვენიერი ახალგაზრდები არიან და ძალიან კარგად აპრობირებული, ყველაფერი ქართველები მეგობრობენ, ძალიან კარგად არიან ადაპტირებული აი ამ სისტემებთან, მაგრამ ქართულის ცუდად ცოდნა მათთვის სერიოზული ბარიერია. მხოლოდ ეს არის პრობლემა. არა, მხოლოდ ეს არ არის პრობლემა. ქართველი გლეხის პრობლემაც არის ეს ნაკლებად ინფორმირებულობა. ამიტომ სახელმწიფომ რაღაცაირად ისე უნდა გააკეთოს, მარტო ის ცენტრები კი არ უნდა გახსნას, მართლა სოფელ-სოფელ უნდა იარონ. აი მართლა სოფელ-სოფელ. ევროკავშირმა გააკეთა ეს სხვათა შორის ენპარდის პროგრამა იყო, აი მინიბუსებით დადიოდნენ სოფლებში და მართლა ატარებდნენ ლექციებს. ანუ რო გლეხს მოესმინა, რომ ნამდვილად ეს მითიური არ არის, რომ ნამდვილად არსებობს ეს დაფინანსება. მეტად შევიტანოთ ინფორმაცია და ის ეთნიკური უმცირესობაც მოვა აქამდე, იმიტომ რომ ის უფრო კარგად მიხვდება, რომ აქეთ უფრო მეტია სარგებელი, ფინანსური, მატერიალური მისთვის, ვიდრე რაღაცა მითიური რუსეთი და რუსეთში გატანა რაღაცა პროდუქციის. უნდა დავანებოთ ამ თემებს თავი და უკეთესზე ვიყოთ აწყობილი. დამთავრდა რაღაცა ეპოქა, იყო იშოვებოდა იმ დროს რუსეთში ფული. მორჩა ის ეპოქა, ბატონო მე რომ თქვა ეხლა რომ აღარ არის, იქაც კონტროლია. ხო და აღარ არის ტყუილა, ნუღარ მისტირით. ახალი გზა დაისახე და შენ დაიბანე, დაივარცხნე გალამაზდი და მოწესრიგდი და ყველგან კარს გაგიღებენ. ეგ არ არის. ბატონო მაია, ან ბოლოს დრო არ დაგვრჩა, მაგრამ როგორც პროფესორი, როგორც დედა, როგორც მოქმედი ქართველი ქალი, რას ეთყოდით საზოგადოებას, რას ეთყოდით ახალგაზრდებს და ძალიან მოკლედ რომ არის. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ერთადერთს ვეთყოდი, რომ მეტი სულიერი ფასეულობები მივცეთ ჩვენ შვილებს. ყოველი ძილის წინ წაუკითხოთ თუნდაც თითო ლექსი, თუნდაც YouTube-ზე ჩაურთეთ, ან იოსებ ნონეშვილის ხმა, ან ჯაზღ ჩარკვიანის ხმა, ან რა ვიცი, მუხრან მაჭავარიანის ხმა, ან გალაქტიონის ხმა, ვიღაცის. მურმალებანიძეს ვიღა რაღაცა ჩაურთეთ, მოასმენინეთ ამ ბავშვებს, ან ქართული სიმღერა, ან იავნა ნაუმღერეთ, ან თითო ზღაპარი უთხარით, დამიჯერეთ ყველაფერი თითო აგურს დებს ამაში და ვისწავლოთ. მხოლოდ განათლება გადაგვარჩევს. ვცდებ რომ ორივე სტუმარი ისე იქნება ჩვენთან, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო იყო და ვისაუბრებთ უკვე მე შემდეგ უკვე თანაბრად. დიდი მადლობა თაკოს და ცოცხალ ვიბრებს. მადლობა.